და გამოშვების ბოლოს კვლავ რუბრიკა დიას მიკროფონთან. ჩვენი ჟურნალისტები სოფელ ატენში ჩავიდნენ და ადგილობრივებს გაესაუბრნენ. როგორც სოფლის მცხოვრებლები აღნიშნავენ, მთავარ გამოწვევად კვლავ წყლის გაუმართავის სისტემა რჩება. მიუხედავად იმისა, რომ ამ მიმართულებით ბიუჯეტიდან საკმაოდ დიდი თანხა იხარჯება. ბუნებაში მოიყვანა ცეტყა, ეს რთვილი ყინვა და არაფერი. აი ამხელა ქალიშვილო ძივარ ექა და ისე მცხენია, მაგრამ სახლში საქმე არაფერია. ისეთი ან გავჭიროთ ამ სახლის რამე გავაკეთოთ ისეთი და გული მტკივა ძალიან ჩვი განამარტომე ყველა ეგრეა, ეგრე გასაწუნავე გული. ბეციერად ამქონეთ ბავშვებიში, რომ ზოგი სწავლობენ, ზოგი საკუთილები არიან და დავქნათ, როგორ მოვიქცეთ შილო, წაიწავიდეთ. დახმარება გვინდა ძალიანა შილო, ბიჭის, ბიჭის. ვისაც შრომა უყვარს გენეცოლე, მაინც გამონახავს თავი საკმარის, ვისაც შრომა უყვარს. ვისაც შრომა არ უყვარს, ისა ვერ ახედავს ვერანაირ სამსახურს. ეხლა რა თქმა უნდა, არ არის ყველასთვის სამსახური, მაგრამ ვისაც შრომა უყვარს, გამოჩდება. თანხები მართლა იხარჯება. ესეთი დიდი გრანდიოზული თანხები არასდროს არ დახარჯულა. ეხლა მე გამგებლად მუშაობდი და კარგად ვიცი ყველაფერი, მაგრამ აი არ არის კონტროლი, რაც ყველაზე მთავარია. აი კონტროლი არ არის. ამდენი მილიონებია წყალში ჩადებული და წყალი არ აქვს. კონტროლი უნდა იყოს, თავიდანვე მოწესრიგებული უნდა იყოს. ბევრი ფული იხარჯება. მართლა ბევრი ფული ხარჯავს სახელმწიფო, მაგრამ აი კონტროლი არ არის, რაც ჩემი გულის ტკივილია და ყველას გულის ტკივილია. და ელემენტარული, ატე ისეთი მდებარეობა აქვს. ათ ესეთი მდებარეობა, აი მაღლობია, ზოგი ფერდობია, ზოგი. თუ იქა ესე ეძახიან აი საკეტები, წყლის საკეტები არ რომ არ დაყენდა, არასოდეს წყალი არ ექნებათ. იმიტომ რომ ზემოთ არის ბასეინი, ხო მაგალითად. დახანება აქვს და მირბის აქმორბის ამ წერტილში. ამ წერტილში უკვე სანამ გაივსება სანამ ის იქ აღარ მოდის უკვე. და ეს არ არაციონალურად არის გაკეთებული, თორე თანხები არის დახარჯული. ძირითადად მეც უმუშევრობა. მოსავალი მოდის ხერხდება. არა, წყალი რო არ არის სარწყავი, მოსავალიც ვერ მოიყვანა ხალხმა. საკვეთები არა აქვთ დიდი. სოფელს საერთოდ, როგორც სხვა სოფლებშია, ისე აქ არ არის ამხელა დიდი ნაკვეთები და სამსახურები ხო ყვილია, მაგაზე ფიქრი და ლაპარაკი. არიან ესე ახალგაზრდობა ზოგი